დედიკოს ატყუებ ხოლმე? ატყუებ ხოლმე დედიკოს? კი. აი ეს შენ? დედიკო აღარ მოატყუო, კაი? მიმართე ხალხს? აღარ მოვატყუებ. არ მოატყუო დედიკო. ბოლოს მშობელს რა მოატყუე? ტელეფონი ჩავაგდე წყალში, რახან ახალი მინდოდა და მოვატყუე რომ მაინტერესებდა რა მოვიდოდა თქო. წყალში ჩავიდე ტელეფონი. აბანავე ესე იგი. კი. ტელეფონი მოვიპარე და მოვატყუე არა მაქვს მეთქი. ნუ და ერე კამერა სად მიდიოდი? ხმას გამოურთავდი. ვიბრაცია? გაუთიშავდი. აი? ჭკვიანი არის. ლოგინში რო ჩავწექი, ტელეფონი მოვიპარე და ხმა გამოურთე და ვიბრაციაც და ტელეფონი მქონდა ღამის 12 საათზე. ბოლოს მშობლებს რა მოატყუე? ტაქსმა არ გამომართვა ფული და დედას მოვატყვე გამომართვა თქო, რომ ეგ დამრჩენოდა ფული. რატო არ გამოგართვა ტაქსმა? არ ვიცი, ნაცნობი იყო. სკოლაში მივდიოდი შემდეგ დღეს და დავალებები იმეცადინეო ღამე და გვეთამაშა კარტი ოჯახს. და ვისწავლე თქვა და არ მისწავლია. ორიანი მივიღე ქართულში და მოვატყვე რომ ათიანი მივიღე. შენ? მე მოვატყვე ტელეფონი გავტეხე თქო. რეაქცია მაინტერესებდა. კი დაგცემთ ხოლმე? არა. ყოჩა დედიკოების კაი თაობა მოდის. და თქვენ ბოლოს რა მოატყუეთ მშობელს დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე მამაჩემს მოვატყვე მალე მორჩება ეს გადაღება თქო და იქ ზის მელოდება ეხლა სიგარეტი წევა გაბრაზებული.